აი ხალხო, რისთვის ავარ ეხლა უგზო-უკლოდ გამოვარდნილი, გეკონება დაბმული ვიყავი. ახლა სიმწრით ხალხო, წანჯვით გავიმაგრებ ჩხილები ისე რომ ვაჭერდი ხო, კაი ის ქონდა რა, მოჭიდება. არ დავაკელი აბასო და აბა ძმარო აბა მარივა, აბასო და ჩატარტელებული მქონდა თითები 24 შვიდი და მოღუმცა შედეგი, მაგრამ იგუგუნე. ხო და შილაკრი გავიკეთე, მიდიოდი ყოფა ცხოვრება. გუშინ რა ჩავედი ერთ-ერთ სალონში, სადაც ადგილი იყო და მე უთხარი ისა, მომაცილეთ რა, მე უთხარი უკვე. ხალხო, იქა ვერ შევამჩნიე სახლში რო ამოვედი ხო? რაღაცაზე მიმედო ჩხილი, გრელი მქონდა. მოიხუდა, აი კაუჩი, ხალხო, კაუჩი. გინდაჩალეთ დოდონა, მიახა ჩხილებისთვის არ ამცალია, თორე. არა რა კიდე რო ჩახვიდე რა მომაბავდა ახალ ჩხილს თუ რა სიზავდა ხო? შვილო, თუ არ იცით ხო ამ შილაკების მოხსნა, გეხვეწებით რა. არ მინდა, აიღე 30 ლარი, მაგრამ ჩხილსა ხო წამსვლას ვიჩამაბარებ. შემინარჩუნე რა, ძალიან გევედრებ. მოდი შახალ უბურკას ვაკეთებ. ცხელა. ხო და აჰა, ნულზე დავიჭერი ახლა ჩხილი. აბა დააცხეთ. აბა ეს ახლა ქალის ჩხილები ქვია. ჩხილები ქვია, მაგრამ ქალის ქვია, ხო? არა და აი წარმოსადეგად მქონდა. დავიჭერი ძირი. ახლა ხვალა უნდა გავიმზადო, სოდათ უნდა ვიხმარო, წყალი წყლათა, მარილი მარილად უნდა ვიყიდო, ხო? სოდაც უნდა ვიყიდო, ძვანიც უნდა ვიყიდო, წყალში ხუფულ ვიხდი გადასახად და ჩავყარო ეს ჩემი ნატიფი 10 თითი. რა ვქნა აბა, რიცი გავიმაგრობ ჩხილ. აჰა, ხალხო კაუჩივით იყუნებოდა. დაო ახლა მომეწონი გივარდები წელში, მაგრამ ეს რა ჰათმაცშია. გევარდები წელში და გახტები ხახაში და გადაგიხადე ფულ და რა მადლობაც გადაგიხადე. რა დაგაკელი. კი და რომ მიაჭირა და აძრო და აჰა, ტალღა ჩხილები და აჰა კაუჩი ბოლოში. არ არის ხალხო სირცხვილი, რომ თქვათ, რომ არ ვიცი შილაკზე ვერ უმუშაობ, ვერც გაშორებაზე, ვერც არ არის დაო სირცხვილი. აჰა, რა გითხრა მეტი. ყველაფერზეო დოდონასო ნერვები ეშლება. შეკი აი მამიდას რო ტახისავით აბა, აჰა, ტახი ვარ, აჰა. ესა ქალის ფრხილია, ახლა გაფიცებთ მამიდას ფრებს. ნორზე მაგ დაყვანილი. აჰა, დღე-დღეზე სამსახურში უნდა გავიდე. თავი მომწონს და რა არის ასე ახლა გაფიცე მამიდას ფრებს. ხო? არ ვიცი რა, იტყვი რამეს და უიდე და რატო იტყვი? არ იტყვი და რა ვიცი, მაინც ხო იგივე გამოდის, ხო იგი დებილი ვარ და არა ვარ. აჰა, რატო იშლი ყველაფერზე ნერვებს? ხო ნერვოზი კი არა მაქვს, მაგრამ აღარ მაქვს ჩხილები და არა ვთქვა. ესეც მაქვს ჩენჩო. ეს უმზირავ გქონდა და მივირჩვით უკვე. ბაი.